გამარჯობა. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ლარნაკაში და მივდივართ ქალაქ ლიმასოლში, რომელიც არის საათნახევრის გზაზე. ავტობუსის გაჩერებისკენ მივემართავით. 10:15-ია მაშინ გადის ავტობუსი და ახლა 10:20, ამიტომ ცოტა უნდა ვიჩქაროთ. ავტობუსი გადის ყოველ 1 საათში ერთხელ, შესაბამისად ჩვენ რომ 2 წუთს დავაგვიანოთ, 1 საათი უნდა ვიდგეთ ისე უბრალოდ, ამიტომ ცოტა ფეხში უნდა ვიჩქაროთ და მივასწროთ. ავტობუსი საკმაოდ კომფორტული და კარგი არის, მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ უკვე მე-13 მივდივართ ლიმასოლში და მგზავრობით მე ყოველთვის ყველაფერი ვარ ხოლმე. დაგანახებთ ახლა გაჩერება, საიდან გადის ლიმასოლის ავტობუსები, ცოტა გჭირდებათ გამოგადგევათ. რა უნდა მიირთოთ ლიმასოლში, მაგასაც აუცილებლად განახებთ ყველა ფერს აბსოლუტურად. აგრეთვე რა უნდა ნახოთ? რეალურად ბევრი სანახავი არაფერი არ არის ლიმასოლში, ასევე როგორც ლარნაკაში. ჩვენ ბოლოს რო ვიყავით, უბრალოდ პორტი ვნახეთ, ახალი პორტი და ძველი პორტი. ახლაც ავარდოთ იგივე მარშრუტს გავულით და აგრეთვე ვნახეთ ციხესიმაგრე, ციხე. ხო? ხლა დაგანახებთ, ახლა დაგანახებთ თუ რა მაგარი ამინდი არის ლარნაკაში. და ნუ იმედი მაქვს რომ ლიმასოლშიც ასეთივე ამინდი იქნება. ყველაზე მეტად მეყვარს ეს თემი, აი სანაპიროზე ყოველთვის ქარი არის ხოლმე და ამ შემთხვევაში აი უბრალოდ ოდნავი სიო არის, ბრიზი. ამიტომ იდეალური ამინდია ქალაქიდან გასასვლელად. და ასევე სანაპიროზე ნებიურობისთვისაც კარი ამინდია, მაგრამ მაგის დრო არ გვაქვს. არა. გამოჩნდა და მე მგონი მივწარეთ. გაითვალისწინეთ, რომ თუ ქალაქიდან გადიხართ, აუცილებლად უნდა იქონიოთ პირბადე თან და წინაზე არ გქონდა და კიდე კაი აქვე ვიყიდეთ. ასე რომ მსგავს პრობლემა რო არ შეგიფრათ. რამდენი ხალხია? რიგი ნახეთ. კატასტროფა. ძალიან ბევრი ადამიანი ალოდება ახლა აქ ასვლას და დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენც დავეტევით ავტობუსში, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი დგას და ამიტომ მოკლედ ჩვენ კი მოვედით ჩვენ ზუსტად ჩვენს დროზე, როცა უნდა გასულიყო ავტობუსი, თუმცა სამწუხაროდ ხალხი ბევრად ადრე მოვიდა და რიგიც შესაბამისად უფრო ადრე დაიკავა, ამიტომ ჩვენი ადგილი აღარ დარჩა ავტობუსში და ჩვენ განა არ ვიცოდით რომ ადრე უნდა მოსულიყავით, უბრალოდ ვერ მოახერხეთ ადრე მოსვლა და სულ ეს არის ხოლმე 1 საათი. დავსხდებით აი აქ. ძალიან კარგად გავედით. ახლა ჩვენ ვირუჯებით. არის ძალიან კარგი ამინდი და დღეს არის კალენდარი საწავდა. დღეს რა თარი არის? ანუ იანვარია, მოკლედ არ ვიცი რა არის კი არის. 25 ყოფა. დღეს ჩვენთვის აქტუალური თემა არის იუთუბი და იუთუბის არხები და დისკუსიაში ვართ, ვისი არხი ჯობია. გიო. ანუ ყველაზე კარგი იუთუბერი ვინ არის შენი აზრით? შენი აზრით არიშულის კონტენტი იმ ადამიანებს უშვებს მანქანები უყურს. დაწერეთ კომენტარებში ვინ არის თქვენი საყვარელი იუთუბერი. სანამ ჩვენ ველოდებით ავტობუსს, მინდა გაგიწიოთ რამოდენიმე ადგილი და ერთ შეხედვით დაგანახებთ ამ ქუჩას. ეს და ყველა ტურისტი მოდის აი ამ პირველ ბოლში ამ სასტუმროებში. აქ არის შემდეგი რესტორნები. პირველი, რადგან შედვართ ჰობოსთან, ეს არის ჰობო სტეიქ ჰაუსი. ყველაზე დიდ რეკომენდაციას ვუწევდი ახ პასტას და მე ძალიან მომეწონა კრევეტებით პასტა, ხოლო გიოს მომეწონა. იცი მოგეწონა? მე კარბონარა ვუწევ. კარბონარა. და ბოლონეზეც კარგია. მოკლედ ფასტას დიდი რეკომენდაცია. აქ არის ბურგერ კინგი, რომლის ერთადერთი დამახასიათებელთვისაც არის სიაფე. უბრალოდ იაფად იკვებებით, არაფერი არც ჯანსაღი, არც დაგემრიელი, არაფერი განსაკუთრებული. კაფე ნერო, რომელიც ძალიან პოპულარული არის ზოგადად კვიპროსში. ეს ჩათვალეთ არის ლეგატო დაახლოებით. იქით ჩანს უკვე სტარბაქსი, უფრო სწორად არ ჩანს, მაგრამ ნეროს გვერდზე არის სტარბაქსი. და მის გვერდზე არის coffee corner, ocean baskets. Must to do. რა, აი აქ უნდა წახვედი აუცილებლად, როცა ჩამოხვალ ლარნაკაში. და არა მარტო ლარნაკაში, ძალიან ბევრი განაქვს ფილიალი. ბასკეტი რითი არის გამორჩეული? Ну, ალბათ მიხვდებოდით, რომ ზღვის პროდუქტები არის და ზღვის პროდუქტების რესტორანია. აი ყველაფერი გემრიელია აბსოლუტურად. რაც არ უნდა იყოს, აი
სუპირა სუპია, ალბათ თევზის სუპიც ძალიან გემრიელი იქნება. აუცილებლად უნდა გასინჯოთ ერთხელ, მაინც რა ჩამოყავთ. თუმცა ძალიან მარტივად შეიძლება რომ მოგბეს და ჩვენ მაგას უკვე დაანახვა გაშეგვიძლია ეს პროდუქტების, მაგრამ ვინმე თუ ჩამოდის ჩვენთან სტუმარი თუ ჩამოდის, აუცილებლად მიყვოს უშენ ბასკეტში. არაჩვეულებრივ ორაგული აქვს კონკრეტულად და კრევეტები რაღაც სპეციალურ სოუსში და კალმარები. მოკლედ, ასე ცოტა ხალხს აქ ვერასდროს ვერ ნახავთ, თუ არ ჩამოყავთ იანვარში, ან ჰაჰა თებერვალში. ნახეთ, არავინ არ დადეს, ანუ 1-2 ადამიანი დადეს უკვე. მარტიდან უკვე ნელ-ნელა იწყება სეზონი. ერთი წამი. მარტის დასაწყისიდან, ან მარტიდან ერთი სიტყვით უკვე ნელ-ნელა იწყება სეზონი. ეხლა როგორც ხედავთ, ჩეზლონგებიც არის სანაპიროზე და ძალიან ბევრი რესტორანი ნუ არა აქტიურად მუშაობს, და უფრო გვიან იხსნება და ადრე იგეთება და ასე შემდეგ. ამიტომ თუ გსურთ რომ დაისვენოთ და განიკვირთოთ და ბევრი ხალხი არ გჭირდებათ ამ ყოველთვის შესაძლებლად, მაშინ ზამთარში ჩამოსვლა აქ არის იდეალური solution, გამოსავალი. და თუ გსურთ გართობა და დროის ტარება, მაშინ მარტიდან უკვე შეგიძლიათ სეზონზე კარგი გუგუნი და დროის ტარება დაგხვდებათ აქ. ბევრად მეტი ადამიანი, აი ესეთი წყნარს აქ ვერ ნახავთ, დამარცხუნეთ. და ხო, სულ ეს არის, რაც თქვაც მინდოდა ამასთან დაკავშირებით. ავდი ვარ უკვე. My love must be a kind of blind love. I can't see anyone but you. Come on, come on. Come on, come on.